GDS-ის ერთგულ მაყურებელს საშუალება ეძლევა უყუროს ყველაზე რეიტინგულ სერიალს, რომელსაც 120 მილიონი მაყურებელი მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში ყავს. რაგაცინებს აგენტო 007. ABC-ის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი. 25 ემისა და 2 ოქროს გლობუსის მფლობელი Grey's Anatomy-ა 26-იანი ვრიდან GDS-ზე იწყება. რატომ Grey's Anatomy-ა, ალბათ შეიძლება გაუჩნდეს ჩვენს მაყურებელსაც ეს კითხვა. ყველაზე მარტივი და მნიშვნელოვანი პასუხი არის იმიტომ, რომ არის არანორმალურად პოპულარული სერიალი, თუმცა დაიწყო 2005 წელს ამ სერიალის გადაღება. საქმეც ამაში არის, რომ უკვე მე-11 სეზონი მიდის და ყავს გულშემატკივარი მაყურებელი, რომელიც უყურებს მის ყველა სერიას და დღემდე ელოდება. შესაბამისად, ეს უკვე იმისი გარანტიაა, რომ სერიალი არის ძალიან პოპულარული და ასევე ძალიან მოეწონება ქართულ მაყურებელსაც. დენი, ეს ექიმი სტივენსია ოპერაციამდე მოხედავს. შონდა რაიმსის მსოფლიო დონის სერიალს ქართულ ენაზე უამრავი მაყურებელი ელოდება. სერიალის პროფესიონალურ გახმოვანებასა და თარგმნაზე კი GDS-ის ხმის დეპარტამენტი ზრუნავს. სამუშაო, რა თქმა უნდა, ძალიან რთული იყო ის სერიის სპეციფიკიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პერსონაჟია, ძალიან რთული სათარგმნია, რადგან არის სამედიცინო ტერმინები, ზოგადად ესე პირდაპირ სამედიცინო ტერმინების თარგმნა არ ხდება და უნდა მოიძიო და შესაბამისი ქართული შესატყვისი სიტყვა, ასე ვთქვათ, და ძალიან რთული იყო ამ ყველაფრის გაკეთება. თან ძალიან ბევრი მსახიობი თამაშობს. ვერ მოახერხეთ ისე რომ ყველა პერსონაჟი თავის ხმა ყოლოდა, მაგრამ ნუ გავყავით დიდი მუშაობის შედეგად, ასე ვთქვათ, გავაკეთეთ რა 6 ხმაში ეს სერია და შეძნების და გვარად გაყოფილია და ყველა პერსონაჟს თავის ხმა ყავს. Grey's Anatomy-ზე მუშაობა რამდენიმე კვირა დაიწყეთ, შესაძლოა ერთი თვეც იყოს უკვე. თავიდან მე თვითონაც არ მქონდა ნანახი სიმართლე რო გითხრა და მეგონა რომ ძალიან ბევრი სამედიცინო ტერმინი იქნებოდა, თუმცა ძირითადად ყურადღება გამახვილებულია პერსონაჟების ურთიერთობაზე. და ასე მგონია რომ ძალიან ბევრ მაყურებელს დააინტერესებს. ასე ნუ მიყურებთ. როგორ? GDS-ის მაყურებელი სიეტლის ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ სამედიცინო დაწესებულებაში განვითარებულ მოვლენებს და ისტორიებს ყოველ სამუშაო დღეს იხილავს. სერიალში უამრავი მსახიობი თამაშობს. მოვლენების ეპიცენტრში ახალგაზრდა ექიმი Grey და მისი მეგობრები არიან. Meredith Grey დამწყები ექიმია, რომელსაც გზას დედის სახელი უკვალავს. ცნობილი და ნიჭიერი ნეიროქირურგი Derek Shepherd-ი, ერთი შეხედვით ზარბაზი Alex Kareev-ი, Miranda Bailey, ბრძენი Richard Weber-ი. ამ ადამიანებს ერთმანეთთან არამარტო სამსახურეობრივი ურთიერთობები, არამედ საერთო პირადი ხაზი აერთიანებს, რაც სერიალს კიდევ უფრო საინტერესოს ხდის. აქ არის როგორც დაუშვათ სამედიცინო, რაღაც ჩახლართული ინტრიგები, ასევე ადამიანების ისტორიები, სასიყვარულო ისტორიები, წარმატების ისტორიები, ხო, ეს success story პერსონაჟების, როგორ იწყებენ ნულიდან და ადიან წინ. ამის გამო ეს არის ძალიან საინტერესო სერიალი ყველა ნებისმიერი ასაკის მაყურებლისთვის. ასევე დაახლოებით ალბათ მარტის თვიდან კიდევ დაგვემატება მინიმუმ 3 ახალი სერიალი. დაგვემატება ყოველ დღე 3 ახალი სერიალი ყოველ დღე და პლუს სპეციალური შაბათკვირის სერიალები. GDS-ის საჩუქარი მაყურებელს, მსოფლიო დონის სერიალის ყველა სეზონი, თანაც ქართულ ენაზე ყოველ სამუშაო დღეს, საღამოს 9 საათზე, მხოლოდ ჩვენს სახლზე შეგიძლიათ იხილოთ. თუმცა ეს ყველაფერი არ არის, GDS-ი თქვენს განებივრებას არ წყვეტს. სულ მალე GDS TV Fox-ის, HBO-სა და ABC სერიალებს ქართულ ენაზე გახმოვანებულ შემოგთავაზებთ.